სალაძის მიერ შექმნილი 51 წლის წინანდელი კოსტიუმები, ასევე არის ქორეოგრაფის, თეატრისა და კინოს მუზეუმიდან გადმოტანილი კოსტიუმები და საერთო ჯამში სინთეზში ეს გამოფენა გვაძლევს საშუალებას, რომ უმოკლეს ვადებში 15 წუთის განმავლობაში ადამიანმა მოცხოველმა თვალი რომ შეავლოს ამ ყველაფერს, მას ეგრევე გაუჩნდება, მომენტალურად გაუჩნდება წარმოდგენა ქართული კულტურის შესახებ და რა ვიცი, ჩვენთვის სასიხარულოა და დანარჩენ განსხვავებს რაც შეეხება, გვაქვს გარკვეული სიახლეები შეტანილი რიგით მეოთხე მოდის პირველში და მოდის არ გაუსწროთ მოვლენების განვითარებას წინ და გაველოდოთ, ნახოთ რა იქნება. Ну, почему мы вообще-то решили открыть эровнули костюмы, да, и мы тем, что это все-таки наша культура. Национальная, мы должны свою культуру показывать. Тем более у нас очень уникальные костюмы. Уже не говоря о том, что какого века, 16-го, 17-го, да, какого века, даже 14 века, уникальный же. Михария, ром, если такой ханаш, рогурит Сакартуэлла, Тардеба, Фэшен Вики, да, ничер, хавс, акси, мисашу, але, бару, тавианти, тавиц, арму, аткино. Овел твис, хвела чуэне бас вестреби, целс гансак утребулия, залиян момцов, сэсхора, хвелапери, და ყველაზე კარგი რაც არის, რომ ძალიან კარგი ტრადიცია შემოვიდა საქართველოში. ხედავ, რომ ძალიან ბევრი უცხოელი სტუმარია, ხედავ აღქტოვანებულ სახეებს, რაც ძალიან კარგია ჩვენთვის. და აი ეს მოდის ტენდენციები, რომელიც შემოდის ნელ-ნელა საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე საქართველო გახდება ერთ-ერთი პირველთაგანი. დიდი მადლობა ყველას. რო Fashion Week-მა ძალიან სერიოზული საქმე გააკეთა ქართული მოდის განვითარებაში. გილოცავთ ამ ზეიმს, იმიტომ რომ ყველა Fashion Week-ი, რომელიც თბილისში ეწყობა, ეს ზეიმია ქალაქისთვის, ჩვენთვის, ყველასთვის, იმათვის, ვისაც უყვარს ჩაცმა, დახურვა. რა ვიცი, ყველა დიზაინერს წარმატებას უსურებდა, იმედია, რომ უკეთეს იქნება წრევან, აი ეს კოლექცია გაზაფხულ-ზაფხული 2012-ის ვიდრე წინა. Georgian Fashion Week-ზე ხვალ წარმოადგენ გაზაფხულ-ზაფხულის 2012 წლის კოლექციას, რომელიც მანამდე იყო წარმოდგენილი პარიზში, MC2 Diffusion-ში და აგრეთვე იქნება ეს კოლექცია ჩვენები 19 ოქტომბერს ლონდონში Tower Bridge-ზე. Ну, а мат шори швалетчи вахерхებ Georgian Fashion Week-ზე მივიღო მონაწილეობა. Კოლექცია არის ძალიან მრავალფეროვანი. არის ნატურალური ქსოვილები. საკმაოდ ხალისიანი, მობძანდით არინანებთ.
ზოგადად Fashion Week-ს რა თქმა უნდა საქართველოში უსურვებ რომ გაცილებით უფრო მაღალ დონეზე ავიდეს, უფრო საინტერესო გახდეს როგორც კოლექციების, ასევე სტუმრების და ასევე ლექციების და ვორქშოპების მხრივ. უსურვებ რომ უფრო ისეთი გახდეს რა, არის დუხი რომ იყოს მუდმივი და უწყვეტი ფეშენის.
ალბათ არაჩვეულებრივი ჩვენებების შემდეგ დღეს გამართა ხუთი ჩვენება. არაჩვეულებრივი სამუშაო რეჟიმი იყო. ეს კვირეული იყო უკვე ძალიან დახვეწილი. აქტიური შეცდომების გარეშე ძალიან გვაყოფილი ვარ. წარმატები დაასრულა და რაღაცა გული წყება რომ უკვე ესეთი ბოლო აფტერ პარტი არის ამ სეზონის და მინდა რომ შემდეგი სეზონი კიდევ უფრო კარგი და წინ გადაწყვეტილი ნაბიჯი იყოს დიზაინერებისთვის. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დაწყვეტილი, იმიტომ რომ დამთავრდა. არა, არა უშავს. ძალიან გვაყოფილები ვარ ყველა. სასიამოვნოა, გვიხარია ყველას ეს პროექტი და ცოტა გული დაგვწდება. დღეს კიდე იმდათ ვერ გძლებ, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ხვალიდან ყველა გუნდის წევრისთვის ძიმე დღე იქნება. ის უცხოური სტუმრების ხარისხი და ის დიზაინერების კოლექცია, რაც იყო წარმოდგენილი, ერთობლიობაში მე მგონი საკმაოდ მაღალი ხარისხი იყო, შესაბამისად იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საქართველოს მოდის კვერეული, რომელიც ჩატარებულა აქამდე. კიდევ ეს ერთი და კიდევ სხვა მრავალი ქართული მოდის კვერეული ჩატარებული იყო თბილისში ჩვენთან. ანუ ბევრი რაღაცები დაიხვეწა. და შემიძლია ვთქვა, რომ პირველი იყო უფრო გრანდიოზული, მაგრამ წლევანდელი ეხლანდელი ფეშენ ვიკი იყო ძალიან კარგად გაკეთებული. ძალიან საინტერესო მოდის ჩვენებები იყო. ყველა უმეტესობა ძალიან მოგვეწონა ჩვენი მეგობრები, ვინც გამოდიოდნენ და მართლა ახალი და საინტერესო იდეები შესთავაზეს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ვინ გამოყო არც ვიცი, იმიტომ რომ ყველამ რაღაცა თავისი თავი ახლებურად გაჩვენა. ძალიან კმაყოფილები ვარ. იმედია კიდე გამეორდება ესეთი კაი დღეები. უბრალოდ ეხლა ყველაზე მეტად ვიტანჯებით იმით, რომ ფეის კონტროლები ვართ ჩვენ.